ინკლუზიური განათლების ხელშეწყობა ნამდვილად იყო პრიორიტეტული და მთელი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა იმისთვის, რომ ყოფილიყო ხელშეწყობილი, ჩართულობა ყოფილიყო ბავშვების საგანმანათლებლო სისტემაში და მე მინდა ვთქვა, რომ ეს ბავშვები, რომელმაც ნამდვილად წლის განმავლობაში გამოამჟღავნეს, ძალიან დიდი მომდომედა და ძალიან დიდი ნიჭი იმისა, რომ შეუძლიათ სწავლა, რომ შეუძლიათ იყვნენ აბსოლუტურად სრულფასოვანი წარმომადგენლები ჩვენი საზოგადოებისა და მე მინდა ვითხრათ, რომ მისმა თანატოლებმა განსაკუთრებით ინტეგრირებული კლასების შემთხვევაში ძალიან ბევრი რამ ისწავლეს მათგან. ეს ის ბავშვები არიან აქ. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ცხინვალის სახელმწიფო დრამატული თეატრს, რომელიც სრულად უფასოდ და უსასყიდლოდ ჩამობრძანდა და სპექტაკლს წარუდგენს ბავშვებს. დღევანდელი დღეს შესაბამისად ადაპტირებულია და არის ყველაფერი მობილიზებული იმისთვის, რომ სმენელდაქვეითებული ბავშვებისათვის და ხედულობადაქვეითებული ბავშვებისათვის იყოს ძალიან სახალისო დღევანდელი დღე. მივესალმებით ასეთ ჩართულობას და აუცილებლად მომავალშიც რესურსების განვითარების თვალსაზრისით, ზოგადად პროცესების ხელშეწყობის თვალსაზრისით ჩართულები ვიქნებით და გავაგრძელებთ იმ სტრატეგიის ფარგლებში მუშაობას, რომლის დანერგვაც დაიწყოთ და განხორციელებაც წელს. მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება მთავრობისთვის, განათლების სამინისტროსთვის, ჩემთვისაც, იმიტომ რომ ინკლუზიური განათლება არის პრიორიტეტი ამ უწყებისთვის, ჩვენი მთავრობისთვის და ამ პრიორიტეტის განხორციელებას ყველამ უნდა შეუწყოთ ხელი. ყველა ბავშვი იქნება ეს სმენის, ხედველობის თუ სხვა ინტელექტუალური განსაკუთრებული საჭიროების მქონე მოსწავლე არის ჩვენი საზოგადოების ნაწილი, ჩვენი ბავშვების ნაწილი და მათ უნდა ჰქონდეთ ხელმისაწვდომობა თეატრზეც, წიგნზეც, გაკვეთილებზეც და ზოგადად განათლებაზე. ამიტომ მათი ჩართულობა საზოგადოებრივ საგანმანათლებლო პროცესში არის პრიორიტეტი და მე მომწონს, რომ ამ ხარგლებში ასეთი სპექტაკლებიც იმართება მსახიობების ძალიან დიდი მხარდაჭერითა და ძალისხმევით. ასეთი ბავშვებისთვის ნამდვილად საჭიროა ასეთი ღონისძიებები, იმიტომ რომ უფრო მეტად ბავშვები ბევრ ამეს ნახავენ, ბევრ განათლებას მიიღებენ და რა ვიცი, კმაყოფილები არიან, ძალიან მოეწონათ და მშობლებიც კმაყოფილები ვართ ძალიან.